დიდი მადლობა. არ ვიცი რა ვთქვა, რომ გული გამიჩერდა, როცა ვუსმენდი და ვუყურებდი ამ ადამიანებს. ანსამბლ შვიდკაცას ძალიან კარგად იცნობს და ძალიან უყვარს ჩვენ მაყურებელს, მაგრამ მე მგონი არ გაბრაზდებით თუ ვიტყვი, რომ ამათმა კიდევ უფრო დიდი სიყვარული დაიმსახურეს. შეიძლება 2 წუთში ისეთები იყვნენ და ეს არის თქვენი დამსახურება. შეიძლება ვიღაცისთვის აღმოჩენა იყოს, რომ არსებობს ანსამბლ შვიდკაცას სტუდია და სწორედ მათ ბავშვებს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესე დაიწყო ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი და ვერ ხედავდით მშობლებს, რამდენი ბავშვიც იყო, იმდენი მშობელი დგას კამერებს მიღმა. მე წარმოვადგენ ჩვენ სტუმრებს, 7-ვე სახელს და გვარს ჩამოვთვლი, ჩვენთან არის 3 წევრი შვიდკაცასი, დავით ნოზაძე, გიორგი ლომთათიძე, ლევან თოლურდავა, თუმცა დანარჩენების სახელებს და გვარებს ვიტყვი, იმიტომ რომ გადაცემის ბოლოს თქვენს გაქვთ ჩვენთვის სიურპრიზი, ბიძინა ზათიაშვილი, ნოდარ მეტრეველი, დავით შიშნიაშვილი, ნიკოლოზ კირვალიძე. არავინ არ გამოირჩევა. მოკლედ ჩვენი მუსიკალური დღე სხვა ბლოკებით არ გამოირჩეოდა ბევრი მუსიკით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ბლოკში იმდენად საინტერესო და იმდენად მნიშვნელოვანი ჯერ ბავშვები და მე თვითონ შვიდკაცათი მუსიკალური ბლოკი გვაქვს, რომ მე მგონია რომ არავინ არ დარჩება. ავანას ყაურეთ, მოკლედ რაც დაგვაკლდა მუსიკა მანამ. ამის თქმა მინდოდა სწორად. დავიწყოთ მაშინ ზუსტად ამ ბავშვების ანსამბლით, იმიტომ რომ მათ გახსნეს, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი. რამდენი ხანია რაც გადაწყვეტეთ, რომ უნდა გესწავლებინათ იც, რაც თქვენ იცით, პატარა ასაკი. 5 წელი იქნება, ალბათ, შეიძლება მეტიც. ზუსტად არ მახსოვს, რაც ამ საქმეს აკეთებთ, ვემსახურებთ, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში კარგად მოვემსახუროთ. ბავშვები ვიცვლებიან თაობები, თქვათ, თავიდან ვინც პირველ ხმას ვეროდა, უკვე ბანზღერის, და სიმაღლითაც განიჩინა. ანუ ის მაღლები ვინც იყვნენ, 1-5 წლის წინ პირველ ხმას ვეროდა, პატარები იყვნენ. ანუ ვიცვლებიან თავი. რთულია ზოგადად ბავშვებთან მუშაობა, იმიტომ რომ თქვათ, ერთ წელს თუ პირველ ხმას ვერი, შეიძლება მეორე ზაფხულის მერე მოვიდეს და თქვათ, უკვე იმდენად დააბოხებული იყოს, რომ ბანი იმღეროს, შეიძლება ისიც ვეღარ იმღეროს. ამიტომ სულ შევსება მიდის ბავშვების და თუ ასაკი? ასაკი არის 6 წლიდან ზემოთ. მაგრამ გამონაკლისიც გქონია, აი ღეროდა ეხა პირველ ხმას ის ბიჭი 4 წლის იყო ჩვენთან რომ მოვიდა, იმდენად უნდოდა სიმღერა და იმდენად ნიჭიერია. საერთოდ ხელს ანუ ზოგადად უჭირს ბავშვებს ჯდომა მაგასაკში და რაღაც ის ერთადგილას გაჩერდა, თქმა უნდა. და ის რაღაცა და მონდომებული იჯდა ზოგჯერ მშობელს ძინარეც მოყავდა ხოლმე და იქ იღვიძებდა და ძალიან მონდომებული იყო. არის ასეთი გამონაკლისები, არის ისე 6 წლიდან ზემოთ. ისე უბრალოდ როგორ შეიძლება რომ მოხვდეს დავუშვათ თქვენთან ბავშვი იქნება ჩვეულებრივად გვაქვს ჩვენ pages გვაქვს Facebook-ზე შვიდკაცას სტუდია ისედაც და შეუძლია დაგვიკავშირდნენ და შევამოწმეთ ბავშვს და თუ აქ მონაცემებს გარკვეული ისე ხედით მაგრამ არის ესეთ სპეციფიკად ზოგჯერ ბავშვები გვიან იხსნებიან რა არის ასეთი ეს პრაქტიკაც რომ თქვათ თავიდან თქვათ რაღაც გარკვეულ პერიოდს ვაძლევთ ხოლმე ბავშვებს რომ თქვათ იქნებ გაიხსნას და ბევრი გახსნდა სხვა შორის ეს აღმოჩენები ალბათ ამ პერიოდში გააკეთეთ ხო იმიტომ რომ ერთია რომ გაქვთ ის ნიჭი რომელიც გაქვთ და მეორე პედაგოგიის რასაც მოითხოვს კიდე სხვა ჩვენ ჩავთვალეთ საჭირო შვიდკაცამ რომ გარდა იმისა რომ ღერით რაღაცა ამ კუთხითაც გვემუშავა რადგან აუცილებელია რაღაცა ჩვენი თქვათ ცოდნა და გამოცდილება მომავალ თაობასაც გადავცეთ და ტრადიცია არსებობდეს რა. შეიძლება ყოველთვის არსებობს. რეპერტუარს საინტერესოა. რეპერტუარი არის მრავალფეროვანი პრინციპში, იმიტომ რომ ღერიან როგორც აგალობლებს, ვასწავლეთ უბრალოდ როგორც აგალობლებს ხალხურ სიმღერას რა თქმა უნდა და აი ქალაქური ჟარის სიმღერებსაც ღერიან. და რაც აღსანიშნავია და ჩვენთვის ძალიან საინტერესო და სასიხარულო ბავშვები პატრიარქის წირვა-ლოცვაზე ცდილობთ ყოველ შემთხვევაში რომ ვატაროთ და იღებენ მონაწილეობას ლიტურგიაში. ფანტასტიკური. თქვენ კონცერტებზე ისე ყოფილა ეგეთი შემთხვევა რომ შვიდკაცას 15 წლის იუბილეზე ბავშვებმა გახსნეს კონცერტი. ფანტასტიკური. გერიან ხოლმე. თვითონ თქვენთვის რას ნიშნავს? ხალის შემოიტანა თუ არა? მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად ძალიან დიდი კარგი განწყობით დაიწყო ეს გადაცემა ჩვენს ხარ. მინდა აღვნიშნო რომ როგორც დათომ აღნიშნა, საკმაოდ დიდი ხანია უკვე ეს სტუდია არსებობს და თვითონ ჩვენთაგან ესე ვთქვათ ვართ ჩართულები. ჩვენ ასევე სტუდია გვაქვს ესეთი ქართული სასწავლებელი არის სკოლა იქ, ასევე არის 21 საუკუნე იქ, მაგრამ ძირითადი სტუდია ეს არის ის, რასაც და ყველა ვასწავლეთ სიმღერას, მაგრამ ძირითადი სტუდიას აგრეთვე დათო ნოზაძე და ნიკოლოზ კირვალიძე ხელმძღვანელობს და
ნამდვილად ძალიან დიდი სიხარული არის, იმიტომ რომ ეს არის ის, რაც ჩვენ მივიღეთ და რაც უნდა გადავცეთ. ეს არის ქართული საქმე, რომელიც არის თავარი საკეთებელი თვითონ ჩვენთაგანისთვის. აბსოლუტურად გეთახვებ. რაც შეეხება სიახლეს, ოღონდ ეხლა თქვენს შემოქმედებაში, როგორც ვიცით, აპრილის თვეში ველოდებით ახალ ალბომს. მეხუთეს ხო? ეხლა ძალიან ბევრი სიმღერა დაგვიგროვდა, ასე ვთქვათ, ჩვენ რეპერტუარში და გადავწყვეტეთ, რომ ახალი ალბომის სახით გამოვცეთ ეს ყველაფერი. სავარაუდოდ აპრილის დასაწყისში, 15 აპრილამდე ალბათ სავარაუდოდ ესე იქნება პრეზენტაცია. და მემზადებით პრეზენტაციისთვის, რომ კიდევ ახალი სიმღერები შევმატოთ და უფრო რაღაც საინტერესო გავხადოთ ეს საღამო. კონცერტიც გაზაფხული ისეთი იქნება თქვენი გულშემატკივრებისთვის, კარგი გაზაფხული მოდის, იმიტომ რომ კონცერტსაც აპირებთ და როგორც ვიცი, არა დედაქალაქში, ქუთაისის მსმენელს უნდა გაუხარდეს კიდე განსაკუთრებით. კი ბატონო, ეს 8 მარტს მოგესალმებით ამ ლამაზ დღესასწაულს იგეგმება ქუთაისში, ესე გადაწყვიტა ქუთაისის მერიამ, რომ შვიდკაცამ მიულოცოს 8 მარტი ქუთაისის ლამაზ ქალბატონს და ზოგადად ქალბატონებს ქუთაისიდან. ქუთაისიდან. იგეგმება ჩვენი სოლო კონცერტი. ამ კონცერტში ასევე მონაწილეობას მიიღებს ნატო მეტონიძე. რამოდენიმე დუეტი გვექნება ნატოსთან ერთად, რა თქმა უნდა, ნატოც შეასრულებს რამოდენიმე სიმღერას და ესეთი ლამაზ კონცერტს გვედგმავთ. ალბომში მხოლოდ თქვენი სიმღერები შევა, ხო და დუეტები არ იქნება თუ აქაც არის? დუეტებიც იქნება. შერეულად არის ამ შემთხვევაში. რამდენ სიმღერას მოიცავს თქვენი ალბომი? სადღაც 20-მდე სიმღერა არის შესული. ფაქტურად ალბომი გამზადებული უკვე გამოცემული არის, უბრალოდ არ გამოვიტანეთ საჯაროდ, რადგან გვინდა რომ ეს მოხდეს ყველაფერი პრეზენტაციაზე. რომელი სტუდიამ ჩაწერა? იცით რა არის, ძალიან ბევრ სტუდიაში ხდება ხოლმე ამ სიმღერების ჩაწერა, მოგეხსენებათ, გარკვეულ ხარჯებთან. ნაკლებად სხვადასხვა სტუდიებში ჩაწერილი. უბრალოდ გამოსცა ეს ყველა ერთად შეჯერდა და გამოსცა სანო სტუდიამ. ისაც მას დიდი მადლობა ჩვენი ყველა ალბომი გამოცემულია სანო სტუდიის მიერ. ჩვენ თუ გვაჩუქებთ რამე კონცერტს? იქიდან მოლოცვას მივიღეთ რამაც აუცილებლად. ჩვენს ხომ გვინდა მოლოცვა აქეთ. კი, აი ფაქტურად რაც ლევანიმ აღნიშნა ეს დისკის პრეზენტაციას ექნება კონცერტის სახე. ანუ არ გვინდა ესე ვთქვათ, ესე გამოვიდეთ და მხოლოდ არანჟირება ჩავრთოთ და ესე ვიმღეროთ, გვინდა რაღაცა გარკვეული ცოცხალი ინსტრუმენტების შესრულებით, ანუ ბენდის თანხლებით მოხდეს ეს პრეზენტაცია და ეხლა ამისთვის ვემზადებით და უკვე ფაქტურად ეს იქნება კონცერტი, პრეზენტაცია. რაც შეეხება რეპერტუარს, ქალაქური იქნება, უფრო რომელი ჟანრი იქნება? ეს ქალაქური. ეს იქნება თავიდან ბოლომდე ქალაქური. ალბომიც ასეთია და ამიტომ სახელწოდება ალბომის? იცით რა, სახელწოდება ესე არ აქვს, პირდაპირ ეს ქალაქური ალბომი, ესე არ დაგვირქმევია, იმიტომ რომ თქვენი გამომცემელი დავინახე კადრში ხა სანამ კი, გვეხმარებოდა 15 წლის იუბილეზე, სანამ ჩვენს გვერდით იდგა და არა მარტო სანამ ნიკოლოზ რაჭველი და ბევრი ის შემსრულებელი, რომელიც კონკრეტულად ამ კონცერტისთვის ჩამოვიდა. ალბათონი თამრიგო გვერდწითელი, ნინო ქათამაძე ბევრი შემსრულებელი იყო ასევე ჩვენთან. არაქართული კონცერტების შესახებაც უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ საზღვრებს გარეთაც გაქვთ იმის ბედნიერება, რომ წახვიდეთ და ყველაზე კარგი კუთხით გააცნოთ იქ ადამიანებს საქართველოს. ხო ეს ბოლო ამბავი ლიტვა იყო თუ მეშლება და რამე იყო მაგის მერე კიდე? კი ბატონო, სოლო კონცერტი ქონდა რიგაში, კი ბატონო, ესე ვთქვათ, ქართული დღეები აღინიშნა, რომლის ორგანიზატორი საოცო იყო და ჩავატარეთ სოლო კონცერტს, სადაც გაუფლო რეპერტუარი იყო თავის, ესე ვთქვათ, ხალხური სიმღერებით შევასრულეთ, საგალობლებიც და ქალაქური სიმღერებიც. ეს იუბილე ისე რაღაცის შეჯამების შესაძლებლობას გაძლევთ, ხო ალბათ იგივე წლიდან წლამდე მსმენელსაც აკვირდებით იმას, როგორ ხვდებიან, ვინც უკვე კარგად გიცნობთ ან ახალ აღმოჩენებს აკეთებთ და შეიძლება რომ რამე გამოვყოთ, თქვენ აი ყველაზე დასამახსოვრებელი კონცერტი რომელი იყო, იმიტომ რომ ალბათ ელოდებით რომ ეხა ეს 15 წლის კიდე ყველაზე ემოციური უნდა იყოს, ხო? მე ეგეთი 15 წლის იყო. ხო. 15 წლის გაკაზახეს ახლა ალბომთან დაკავშირებით. ჩემთვის იუბილე არის სიტყვა, სადაც სპონსორები უნდა ვიშოვე ხოლმე. კარგად საკმაოდ დიდი სიამოვნებით ყოველ წელს გავაკეთებდით ამ კონცერტს, მაგრამ საკმაოდ ბევრ ხარჯებთან და ბევრ რაღაცებთან არის დაკავშირებული. ამიტომ ვემზადებით, ესე ვთქვათ, ჯერ გვაქვს დაგეგმილი წელს ეს იუბილე, რაც აღნიშნეთ და შემდეგ უკვე გრანდიოზულ, ესე ვთქვათ, კონცერტს გავაკეთებთ 20 წლის იუბილეს. ფანტასტიკურია და მე მოვბრძანდებით ჩვენთან. არც ისე ბევრი დარჩა სხვათა შორის, სადაც 20 წელი დარჩა და წლის თავისთვის ფანტასტიკურია. ჩვენი შეუსრულო რაღაცა სუვიძახი და ვერავასრულეთ. ეს ჩემს სიმღერის და თქვენი ერთად თანაარსებობა. იმედი გვაქვს იქამდე ამას მანამდეც უნდა მოვიდა. აუცილებლად კი. მანამდე აპრილს მოვიდებით და ალბომის პრეზენტაციას აპრილისთვის გავაკეთოთ.
დავკავშირდე და პირდაპირ ეთერში აი მე ვახსენე არა, ჩემი კონცერტი თქვენ უბრალოდ არიყავით თუ შვიდკაცას ისე რომ არ გავუშვებთ ჩვენი სტუდიიდან ეგ ხომ კარგად იცით ყველაზე კარგად მშვიდობებით მარტში აპრილში და მერე უკვე 20 წლის იუბილეზე მოგისმენთ მაინამდე გვაქვს შესაძლებლობა რომ ეხლავე მოგისმენთ შემოგვერთნენ დანარჩენი წევრებიც მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს რა შეგვისრულებთ შევასრულებთ მაცოცო სეფის კვირაძის ახალ სიმღერას რომელიც სპეციალურად ესე ვთქვათ ქალბატონ მაცოცომ შვიდკაცასთვის შექმნა სიამოვნებით მოგისმენთ ერთი სული გვაქვს და ის ჩემი გული გაყვა იმ პატარებს და უსურვოთ მათ ძალიან დიდი წარმატება, ხო? პატარა შვიდკაცები. შვიდკაცა იქცა ძალიან ბევრი კაცა უცბად. ხო. ზურები გაზაფხულის ხრუბელს მოვაწვიმინო ვაი როგორ გაფარენილა ჩემი ჟღალი მიმინო ვაი როგორ გაფარენილა ჩემი ჟღალი მიმინო ხოლო ერთხელ დამესიზმარა სიყვარულის სიზმარი და გამეხსენა ერთხელ მხოლოდ კარგისა მოთხისანი ერთხელ მხოლოდ კარმისა მოთხისანი მივდივარ და სად მივდივარ სადაურის საითა ლელო ერთხელ გავიტანე გადა კიდევ გავიტან ლელო ერთხელ გავიტანე გადა კიდევ გავიტან მხოლოდ ერთხელ დამესიზმარა სიყვარულის სიზმარი გამეხსენა ერთხელ მხოლოდ კარნისა მოთხისანი ახლა სხვასაცა ესიზმარა სიყვარულის სიზმარი და გაეხსენა ერთხელ სხვასაც კარნისა მოთხისანი სადაური სად გაფრინდა ვის ხელზე ზისტიალი ვის შეუდგა და ვის ასმევს შარბად სოქროს ხიალი ვის შეუდგა და ვის ასმევს შარბად სოქროს ხიალი მხოლოდ ერთხელ დამესიზმარა სიყვარულის სიზმარი და გამეხსენა ერთხელ მხოლოდ კარგისა მოთხისანი ახლა სხვასაც და ესიზმარა სიყვარულის ერთხელ სხვასაც კარგისა მოთხისანი კარგისა მოთხისანი ძალიან დიდი მადლობა. ტექსტი იყო რომ ლელო ერთხელო მერე ძალიან ბევრჯერ გაიტანთ და დადებთ ზუსტად ვიცით. ძალიან დიდი მადლობა რომ ესე დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. გემშვიდობებით ძალიან დიდ. და მემშვიდობებით ჩვენ მაყურებელს გონი ღირსეული და კარგი დასასრული გქონდა. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ჩვენიერი განწყობით და გისურვებთ ჩვენიერ დღეს. ხვალ ისევ ვეცდებით რომ თქვენი დღე უფრო საინტერესოდ დაიწყოს 12-ის ნახევარს. ხვალამდე.